გამშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო ანალიტიკური გამოშვება სტუდია 4 სტუდიაში ჟურნალისტი სოფო ცერცვაძე მუშაობს გასულ კვირას სოფლის მეურნეობის მინისტრმა მოადგილებთან და გუბერნატორთან ერთად ქვემო ქართლის რეგიონში მიმდინარე პროექტები დაათვალიერა როგორია სახელმწიფო სტრატეგია და განვითარების გეგმა ამ სფეროში რა პრიორიტეტები აქვს ჩვენს რეგიონს და რა მდგომარეობაში აგლეხი რითი ეხმარება სამინისტრო მეწარმეებს და რამდენად ეფექტური ამ კუთხით გადადგმული ნაბიჯები ხდებიან თუ არა მომზადებულები გადაფრულის დადგომას სოფლის მოსახლეობა და როგორ მიმდინარეობს ხნათესის პროცესები რამდენიმე წუთში სტუდია 4-ის პირდაპირ ეთერში საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი ჩვენ კითხვებს უპასუხებს. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ქვემო ქართლის რეგიონში მიმდინარე საგაზაფხულო სამუშაოებს სტუდია 4-ის პირდაპირ ეთერში შეაფასებს. რა პრობლემების წინაშე დგა სოფლის მოსახლეობა, როგორ მიმდინარეობს ხელშეწყობის პროექტი და არის თუ არა მობილიზებული ჩვენს რეგიონში ხნათესვისთვის საჭირო სპეცტექნიკა. დაეხმარება თუ არა სამინისტრო გლეხს და რა გაითვალისწინა სახელმწიფომ ბიუჯეტში სოფლის განვითარების გასაუმჯობესებლად. პროექტები, რომელიც ჩვენს რეგიონში მიმდინარეობს სტუდია 4-ის პირდაპირ ეთერში სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი. სტუდია 4-ში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს საგამოცდო სარეგისტრაციო მომსახურების სამმართველოს ხელმძღვანელი. გართულა თუ არა სახელმწიფო მართვის მოწმობის აღების წესი. კონკრეტულად რა ცვლილებები განხორციელდა საგამოცდო ტესტებში. ახალი სანომრე ნიშნები და ვალდებულებები. მანქანისა და იარაღის გაფორმების წესი. რა სიახლეებია მომსახურების სააგენტოში და რამდენად ხელმისაწვდომია სერვისი, რასაც სახელმწიფო გვთავაზობს. ვიყურეთ 19 მარტს 21 საათსა და 30 წუთს. წარმოგიდგენ დღევანდელი ჩვენი გაცემის პირველი ბლოკის სტუმარს საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ბატონ გოჩა ცოფურაშვილს. დიდი მადლობა ბატონ გოჩა, რომ დაგვთანხმდით გაცემაში მონაწილეობაზე. სანამ საუბარს დავიწყებთ, მე მაყურებელს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს შევახსენებ. 0341 25 44 00 თქვენ შეგიძლია დარეკოთ და მიიღოთ გადაცემაში მონაწილეობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ გოჩა, საუბარი დავიწყოთ თქვენი ვიზიტით. სულ ცოტა ხნის წინ თქვენ მინისტრთან ერთად, გუბერნატორთან ერთად ყოფებოდით ჩვენს რეგიონში. ვიზიტის შესახებ რომ ვისაუბროთ და მიზანი და შეფასებები როგორია თქვენი? მოგახსენებთ, ვიზიტი, პირველი ვიზიტი შედგა ქვემო ქართლში. ჩვენ გვაქვს გეგმა მოვიაროთ ყველა რეგიონი, მჭიდრო კავშირი დავამყაროთ გუბერნატორებთან, გამგებლებთან მუნიციპალიტეტის. ჩვენი მიზანია გავაცნოთ ადგილებზე პირველ რიგში ხელმძღვანელ თანამდებობის პირებსაც, ფერმერებსაც და საზოგადოებას. რასაპირებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო? ჩვენი მიღებული და უკვე გაცხადებული სტრატეგია რას ითვალისწინებს? ჩვენ სტრატეგიას მოვაყოლეთ სამოქმედო გეგმა, პროგრამული ნაწილი ითვალისწინებს ასევე დარგობრივ კომისიებს და რაც წარმოვადგენთ ქვემო ქართლში, ეს არის რეგიონალური პროგრამა, რომელიც ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არის დახვეწის ფაზაში, ჩვენ არ აგვაქვს ეს დასრულებული. ამაზე მუშაობა გრძელდება, პრეზენტაცია იყო, ქონდა იქვე გარკვეული შენიშვნები ჩვენი სამსახურის ხელმძღვანელებთან. რა შენიშვნები იყო რომ ვთქვათ? ძირითადად თვითონ პრეზენტაცია ითვალისწინებს, შეიძლება ითქვას, ყველაფერს. ჩვენ გვინდა რომ იქ იყოს ისტორიაც, გეოგრაფიაც, ინფრასტრუქტურაც, კომუნიკაციები. შიდა ქართლში მაგალითად უკვე პრეზენტაცია მიიღო აბსოლუტურად სხვა სახე, ქვემო ქართლს გახსოვთ თქვენ მივეცით ჩენიშნები. შიდა ქართლში სოფლის მეურნეობაზე გადავედით სადღაც 15-20 წუთის შემდეგ. ეს ყველაფერი გვჭირდება იმისთვის, რომ საერთოდ ეს შექმნა დოკუმენტი, ეგრეთ წოდებული გზამკვლევი, ეს ჩვენს ფერმერებსაც გარკვეულწილად დაჭირდება, დაჭირდება პირველ რიგში ინვესტორებს, მეწარმეებს, რომლებსაც ჩვენ ვთხოვთ, რომ უფრო აქტიურად ჩადონ ფული სოფლის მეურნეობაში. და ჩვენი მთავარი მისია და მოვალეობა არის აი ამ თემატიკის სისტემაში მოყვანა, ერთხელ და სამუდამოდ დალაგება. საერთოდ თვითონ სტრატეგია ითვალისწინებს ყველა იმ ჩამოთვლილი ვალდებულებების, ყველა იმ ჩამოთვლილი კომპონენტების
გააქტიურებას 2015-20 წლებში. Თუმცა ჩვენ აი ამ მაინც ზოგად დოკუმენტს, სადაც ასე ვთქვათ თეზისებად არის გაწერილი ყველა ეს პროცედურები, მაშინვე განვაცხადეთ და დავამატეთ სამოქმედო გეგმა. წინა შაბათკვირას სამოქმედო გეგმის საბოლოო ვარიანტი იქნა განხილული ყველა ჩვენ სამსახურებთან ერთად, სააგენტოებთან ერთად და მიცემული ამ კვირის ბოლომდე, პარასკევი არის მათთვის ბოლოვა და ყველა ის ჩანიშნები და ჩვენ კვირის ბოლოს ხვალე წესით უკვე დასრულდა მუშაობა და ჩვენ გვექნება ერთი მხრივ სტრატეგია და მეორე მხრივ სამოქმედო გეგმა გაწერილი დროში, ვადებში, თანხებში, სივრცეში და ასე შემდეგ. ამის გარდა ჩვენ გვაქვს დარგობრივი პროგრამები, რეგიონალური პროგრამები, წეგან მოგახსენეთ და მთლიანობაში ეს ყველა მიმართულება იძლევა ნათელ სურათს, სადავართ, რას ვაკეთებთ, საით მივდივართ, რა გეგმებია და პერიოდულად ახლა ისეთი ჩართვებიც გვაქვს, ახლა ერთი თვის წინ იყო ხო, დანერგე მომავალი, რომელიც მოწონებულია უკვე, ძალიან დიდი აქტიურობა. ეს ყველაფერი მოდის იმ ჩვენი სტრატეგიული გეგმიდან და იმ პროგრამული ნაწილიდან, დარგობრივი კომისიას გულისხმობ მე, რაზეც ჩვენ მუშაობთ. ბატონო გოჩა, დარგობრივ პროგრამებში ეხეთ და კომისია შეიქმნა, კომისიები უფრო სწორად სამინისტროში, როგორ მუშაობენ ეს კომისიები, რომ გითხრათ? კი ბატონო, დაახლოებით აგვისტოს თვიდან არის, მე ივლისის თვიდან ვარ სამინისტროში და მე დამხვდა იქ ერთ-ერთი დარგის, ასე ვთქვათ, დარგზე კითხვა, ეს ეხება თამბაქოს, სხვათა შორის ჩვენი რეგიონისთვის საინტერესო დარგია და სამწუხაროდ თამბაქო ძალიან დიდი ხანია, ძალიან მივიწყებული თემა. და როცა მოვიკითხეთ ეს საკითხი, არ აღმოჩნდა სამინისტროში, ესე ფრაგმენტულად იყო რაღაც დოკუმენტაცია, რაღაც კვლევები და მაშინ პირველი კომისია და ეს იყო სხვა შორის პრემიერის დავალება, რომ ცოდნოდა რამდენად არის, ასე ვთქვათ, სერიოზული ეს თემა და რამდენად შესაძლებელია საქართველოში ამ დარგის განვითარება. მაშინ შედგა პირველი კომისია და შემდგომში ჩვენ მოვაყოლეთ, ამის შემდეგ შექმნილია უკვე 17, მოცულია თითქმის ყველა დარგი, აი ბოლო იყო ახლა ბიომიმართულება. და რას ვაკეთებთ ჩვენ ამ კომისიებში? აქ ხდება სრული ინფორმაციის შეგროვება. კომისიაში არიან როგორც ჩვენი თანამშრომელი, ასევე მეცნიერები, ასევე ჩვენი თანამშრომლების სამეცნიერო-კვლევითი ცენტრიდან, ბიზნესმენები, რეგიონის წარმომადგენლები. რას ითვალისწინებს? თავიდან ბოლომდე შესწავლას დარგის და ეს კომისია იძლევა საშუალებას ჩვენ ვიცოდეთ თავიდან ბოლომდე სურათი, რა მდგომარეობაშია ჩვენთან, თქვათ, მეკარტოფილეობა, რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ მეცხოველეობაში, რა პერსპექტივები გვაქვს მეთევზეობაში. ერთი მაგალითი რო ავიღოთ და პერსპექტივებია. ნუ ავიღოთ რამოდენიმე მაგალითი, ახლა ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო იქნება ისეთი დარგების გაცხადება, რომელიც თუნდაც ევროკავშირის ბაზარზე უკვე ნებადართულია და ჩვენ შეგვიძლია შევიტანოთ. ეს არის ამ ეტაპზე თაფლი, თევზი, ბიომიმართულება, სადაც შეზღუდვა პრინციპში არის, თაფსია გარკვეული კვოტა, მაგრამ ნუ ჩვენი კვოტის შემსრულებლები ჯერ ამ ეტაპზე არა ვართ, იმდენად მაღალია, 1550 ტონა დაფიქსირებული. რა კეთდება ახლა? ნუ თევზი არის, ავიღოთ თევზი, ახლა მაგალითი, უბრალოდ რომ გავშალოთ ეს თემა და მაყურებელს კონდეს წარმოდგენა, რას ვაკეთებთ ჩვენ და რაზეა საუბარი. თევზს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ჩვენს ქვეყანაში, სამწუხაროდ ძალიან დიდია იმპორტი, თუმცა არის ისეთი სეგმენტი ოკეანის თევზი, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვაწარმოებთ და იმპორტის რაღაც ნაწილი ყველა შემთხვევაში ალბათ დარჩება, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობით შეიძლება შემცირდეს ეს იმპორტირებული. და როგორ? ჩვენ გვაქვს უნიკალური წყლის მარაგები. ჩვენ გვაქვს
ფიქსირებული 26000 დინარზე მეტი, აქედან აბსოლუტური უმრავლესობა არის ძალიან მოკლე მდინარეები, მაგრამ ამას თავისი პლუსი აქვს, ეს არის სუფთა წყლები. აკვაკულტურა თელსოფლიოში იწყებს განვითარებას, იქიდან გამომდინარე, რომ ოკეანეებში და ზღვებში ზღვის თევზის მარაგი კლებულობს. რა გავაკეთეთ ჩვენ პირველი? დავიწყეთ ამის აღრიცხვა, დავიწყეთ თვითონ თემატიკის შესწავლა. რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში ინფორმაციული უზრუნველყოფა, ბაზრების ცოდნა, იმპორტ-ექსპორტის რაოდენობის დათვლა, მაგრამ ჩაუღრმავდით უშუალოდ წყლების მდგომარეობას, სისუფთავეს, გადავედით მერე თვითონ თევზზე, მოვიძიეთ, რომ აღმოვაჩინეთ სამწუხაროდ, რომ ძალიან ცოტა ქვეყანაში იხტიოლოგები, აღმოვაჩინეთ, რომ ის ვეტერინარები, რომლებიც თევზის მიმართულებით მუშაობენ, თითზე ჩამოსათვლელია. აღმოვაჩინეთ, რომ საკვებწარმოებაში არის სერიოზული პრობლემა. შემდგომი ეტაპი იყო შეხვედრა უკვე ბათუმში გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად, სადაც ჩვენ უკვე მოვთხოვეთ ლიცენზიანტებს, ვინც შავ ზღვაში ქაფშიას მოიპოვებს, რომ მათ უნდა მოახერხონ და არსებობს ფოჩი ის პოტენციალი ქარხნები საქართველოში გადამუშავება და საკვების აქ დამზადება. მოგეხსენებათ, რომ ფქვილი და ცხიმი ქაფშიის არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ძირითადი კომპონენტი თევზის კვების. ამ საკითხს უჭირავს, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ადგილი და აქ უკვე თვითონ პროგრამაშივე გაწერილია, ვის ავალია, როგორ ავალია შეხვედრები. მეორე მიმართულება, ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროსთან მუშაობთ, რომ დავადგინოთ საერთოდ ქვეყანაში ტბების, მდინარეების, წყალსაცავების, ვის აქვს მიცემული, რა ვადით აქვს მიცემული, რა პირობით აქვს მიცემული, რომ რეალურად გავიგოთ პოტენციალი მთლიანად ქვეყანაში. აი ამ კუთხით რამდენ განვითარებულია ჩვენი რეგიონი? რაც გულისხმობთ თვითონ. აი თევზ ჭერაზ საუბრობდით, მოშენებასთან დაკავშირებით თევზის. ნუ გეტყვით, რომ განვითარებ პოტენციალი ძალიან დიდია და ამ პოტენციალის ალბათ ძალიან მცირედია გამოყენებული. დიდი პოტენციალი აქვს ამ კუთხით დმანის, წალკას, თეთრიწყაროს. მარნეულში არსებობს ესეთი პოტენციალი, ბოლნიში ნაწილობრივ, გარდაბანშიც არის, ყველგან არის, ყველა რაიონშია, არის საკალმახეები, არის ადგილები, სადაც ეგრეთ წოდებული კობრი, საზანი, სქელშუბლა ყავთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ნაწილობრივ არის ეს ყველაფერი გამოყენებული. თუ ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ისეთ სისტემას, სადაც ამ დარგის სპეციალისტებს, ამ დარგში მომუშავე ბიზნესმენებს ეცოდინებათ, რომ სახელმწიფოს აქვს თანმიმდევრული პოლიტიკა ამ საკითხებში და ეს გულისხმობს საკვებწარმოების მოგვარებას, ეს გულისხმობს ლიფსიტების მომრავლებას. არის რამოდენიმე ვარიანტი, მე უბრალოდ არ მინდა ეხლა ხმამაღლა გამოცხადო. იგეგმება ჩვენ, აი როგორც პროექტი დანერგე მომავალი. ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, ეს საკითხი იყო რა თქმა უნდა კომისიურად შესწავლილი, რამოდენიმეჯერ მოსმენილი, რა პოტენციალი აქვს საქართველოს მეხილეობაში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს აქვს უნიკალური მიკროკლიმატი, გემონური თვისებები ჩვენი ხილის ყოველთვის გამოირჩევა, ნიადაგობრივათაც ვართ ძალიან საინტერესო. 22 მიკროკლიმატია, 59 სხვადასხვა ტიპის ნიადაგია. ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი, რომ მეხილეობა კიდევ უფრო განვითაროთ, იმპორტ ჩანაცვლების კუთხითაც ვიმუშაოთ და რა თქმა უნდა საექსპორტო პროდუქციაც შევქმნათ. ამიტომ დაიბადა ეს იდეა და იცით, გაცხადებულია უკვე, რომ ჩვენ შევქმნით სანერგე მეურნეობებს, ჩვენ დავეხმარებით ფერმერებს და მოხდება 70%-იანი სუბსიდირება ნერგის შეძენისას. ჩვენ დავნერგავთ ამ დარგში წვეთოვან მორწყვასაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ეფექტურია. იციან ფერმერებმა ეს საკითხიც, აქაც სუბსიდირებით შევდივართ 50-50-ზე. ასე რომ ყველა კონკრეტული პროგრამა იქმნება იმისთვის, რომ სურათი გაიშალოს და აქედან გამომდინარე შემდეგ ექსპერტებიც გვაძლევენ, ასე ვთქვათ, იმ მიმართულებებს და იმ განვითარების ვარიანტებს და ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას
და ეს რა თქმა უნდა განავითარებს იმ კონკრეტულ დაფას. კარგი, თანამ საუბარს განვაგრძობდეთ, მაყურებელი გყავს პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით. მოგესალმებით, ხო, მიგესალმებით თქვენ სტუმარს. რა მაინტერესებს, შარშან ჩვენ მქონდა პრობლემები ვაუჩერ დახმარების ვაუჩერებთან დაკავშირებით. ანუ გვიან ავიღე და მაინტერესებს წელს რა გაკეთდა იმისათვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას და ავიღებს თუ არა დროულად წელს ანუ და ვაუჩერებს. მადლობა. მადლობა ზარისთვის. იყო რეალურად ხო ბატონო გოჩა ამასთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტებში პრობლემები? კი ბატონო, ეცეთ ეს ესეთ პრობლემა შეიქმნა, ვერაფრით ვერ დაალაგეს საკითხი საბურთალოს რაიონის გამგეობაში და ძალიან დიდი პრობლემები იყო სოფელ დიღომში. ეხლაც წინა დღეებში მემითხრეს, რომ ჩვენს რეგიონშიც იყო რეალურად ეს პრობლემა. კი, რატომ გამახსენდა ეხლა უცბად? ეს პრობლემა ძირითადად არის მუნიციპალიტეტების მოსაგვარებელი. რამდენად დროულად დალაგებულად შეადგენენ ისინი სიებს, იმდენად დალაგებულად წავა პროცესი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამ შემთხვევაში არის ამ პროგრამის გამტარი და არა ვთქვათ იმ კონკრეტული სიების და კონკრეტული თემატიკის დამზუსტებელი. ჩვენ ყველანაირად უწყობთ ხელს და ეროიტყვიან მართლაც განსაკუთრებულად მოქნილ სისტემას ვთავაზობთ მუნიციპალიტეტებს თანამშრომლობთ ვეხმარებით. ჩვენი თანამშრომლები, რომელთაც უშუალო ფუნქცია არ არის რაიონული სამსახურების, ისინი ჩართული არიან მუდმივ რეჟიმში და ნუ თუ რაიმე კონკრეტული პრობლემა არის შექმნილი თქვათ რომელიმე რაიონში და სადმე რაღაც იგვიანებს, შეუძლიათ მიმართონ ჩვენს სამსახურებს, საკონსტიტუციო სამსახურებს, რომელიც ყველა რაიონშია ქვემო ქართლში. ან დაწყებულია ეს პროგრამა? კი. და თუ რაღაცა ისეთი ტექნიკური პრობლემაა, მიმართონ, ჩააწერინონ და ამაზე მუშაობს სამინისტროში ხალხი, ოპერატიულად იქნება რეაგირება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახე, რომ ჩვენთან ეს წყობრი სისტემით მუშაობს, მაგრამ ხანდახან რაიონებში არის ხოლმე არეული სიები, ვიღაცა გამორჩებათ, ვიღაცა ზედმეტაწერია, ვიღაცა ავიწყდება და ასე შემდეგ. ან ზირთად მუნიციპალიტეტებში ესე იგი ადგილზე თვითონ პრობლემა თვალსაჩინოდ. კარგით, გადავიდეთ სხვა თემაზე. რაიონული სამსახურების მუშაობაზე მინდა გკითხოთ ბატონ გოჩა. და აქვე ცნობილი ხდება, რომ რეგიონალური სამსახური იქმნება. ანუ რამდენად შესამბამებია სიმართლეს? კი ბატონო. როგორ შეაფასებდით თვითონ რაიონული სამსახურების მუშაობას? ჩვენი არის თუ არა ადგილზე ვთქვათ რაიმე პრობლემები, რომლის გამოსწორებასაც გეგმავ სამინისტრო? ჩვენ ვახსენეთ სტრატეგია და იმ სტრატეგიის ერთ-ერთი უპირველესი, უფრო სწორედ პირველი მუხლი, პირველი პუნქტი იწყება სწავლით. იწყება სწავლით, სოდნით, ექსტენციით. ჩვენ ალბათ უნდა ვაღიაროთ და როალს ვაღიაროთ, მაინც ეს ყოველდღიურობაში ჩვენთან ჩანს. ნუ ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან სერიოზული ჩამორჩენა ცოდნის თვალსაზრისით ფერმერულ მეურნეობებში. ძალიან არასახარბიელოა დღევანდელი ჩვენი ფერმერების მომზადება. სამწუხაროდ სპეციალისტები, რომლებიც ჯერ კიდევ ყავს სხვადასხვა დარგებში, არის მათი სიმწირე და საშუალო ასაკი არის 60 წელზე მეტის. ამას წინათ მე მქონდა სურვილი რამოდენიმე ექსპერტთან მესაუბრა, მეფუტკრეობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის და აღმოჩნდა, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ამ ადამიანების 80 წელს გადაცილებულები არიან. ანუ კადრების მოძიება არის პრობლემა, შეიძლება ითქვას? კი, კვალიფიციური კადრების სერიოზული პრობლემაა და მე ეს საუბარი წამოვიწყე იმიტომ, რომ ექსტენცია, რაიონული სამსახურები, ეს არის რეალურად ჩვენი მომავალი საქმე, ეს არის ადგილებზე სერიოზული ჯგუფების შექმნა, სერიოზული სპეციალისტების, სერიოზული პროფესიონალების დამაგრება და ამ ხალხმა უნდა შეძლონ, რომ შეიტანონ ყველა ის სიახლე, ყველა ის ინოვაცია, ყველა ის ახალი სიკეთე, რაც ასე ვთქვათ ჩვენთვის ხელმისაწვდომია. ეს ეხება როგორც აგრონომიულ ნაწილს, ისე პროგრამულ ნაწილს, ყველაფერს, მათ შორის ჩვენი სტრატეგიის და ჩვენი გეგმების გამხმოვანებლებიც უნდა იყვნენ.
თქვენ ახსენეთ რეგიონალური სამმართველო, რაიონული სამსახურები შეიქმნა 2013 წლის აპრილში. ეს DCFTA-ის პროგრამის მიხედვით არის. ჩვენ სხვათა შორის აპრილის თვეშივე უკვე ორი წელი ხდება და ველოდებით ჯგუფს, რომელმაც უნდა ეს სამსახურები, ესე ვთქვათ, მათი მუშაობის ეფექტურობა გადაამოწმოს. ამ კუთხით მიდის თანმიმდევრული მუშაობა, როგორც ჩვენი დონორების მხრიდან დახმარებით, ასევე ჩვენც გვაქვს, ასე ვთქვათ, სისტემურად გაწერილი მათთვის მოქმედებები და რეგიონალური სამსახურის აუცილებლობა დადგა ახალი მინისტრის მოსვლის შემდეგ, როცა ჩვენ ვისაუბრეთ რეგიონალური მიმართულებით. გარკვეულწილად მეც მაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება დაწყებული, როცა ვთქვათ, ასპირანტი ვიყავი და რეგიონალურ თემებზე მუშაობდი, დამთავრებული ვთქვათ იგივე ქვემოქართში, ბოლნისში და მარნეულში ხელმძღვანელ თანამდებობებზე მუშაობის დროს, ასევე ფინანსთა სამინისტროში და სხვა უწყებებში სულ რაღაცნაირად გადაკვეთა ჰქონდა რეგიონთან. ვისი თქმა მინდა მე, რომ რეგიონული სამსახურები შევქმნით, იმიტომ რომ მოვახდინოთ გარკვეულწილად კონსოლიდაცია ინფორმაციის და მოხდეს იმ მნიშვნელოვანი თემების გაჟღერება ადგილებზე, რაც ხდება სამინისტროში. ძალიან ძნელია 54 რაიონთან ერთობლივად სამინისტროდან. რაიონულ სამსახურებს ვერ მიქონდათ მოსახლეობამდე, ვთქვათ, ეს ყველა ეს ადგილები? რაიონული სამსახურები იქნებიან და მიიტანენ ამას სხვა ყველაფერს, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ რეგიონში იქნებოდეს პოლიტიკა. ექსტენსია ერთვის ხრივ და იყოს ის პოლიტიკური ნაწილიც, ის სტრატეგიის, ასე ვთქვათ, განხორციელებლები და გამხმოვანებლებიც. ამიტომ რეგიონალური სამსახური იქნება დატვირთული ამ ფუნქციითაც. ამ შემთხვევაში მარნეულს აქვს რეგიონული სამმართველოს სტატუსი მსარგებლობ შემთხვევით და მინდა გამოვაცხადო, HR-ზე არის შესაძლებელია შეასრულოთ აპლიკაცია ხვალინდელი დღეც, დღევანდელიც და ხვალინდელიც 24 საათამდე. არის დრო და ნებისმიერ გამოცდილ ადამიანს, ვისაც ვიც დააკმაყოფილებს იქ ფოთხოვნებს, შეუძლია მონაწილეობა მიიღოს კონკურსში. ჩვენ ამ ეტაპზე ვაცხადებთ რეგიონალური სამმართველოს უფროსის და მისი მოადგილის თანამდებობაზე, ვაკანტურ თანამდებობაზე. და მოთხოვნები რა არის ბარემ აქვე, რომ მაყურებელს უთხრათ, თქვათ, ვის შეუძლია რომ შემოიტანოს CV-ი ამ თანამდებობაზე? თვითონ ხელმძღვანელის თანამდებობა ჩვენ არ შევზღუდეთ მხოლოდ, ასე ვთქვათ, აგრონომიული ან ვეტერინარული ან ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის სპეციალობით. იქ შესაძლებელია იყოს ადამიანი იურისტიც, ეკონომისტიც და სხვა სპეციალობის, თუმცა უნდა ქონდეს ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის გამოცდილება არანაკლებ ორი წელი და რა თქმა უნდა ის გავლილი გზა, ის უნდა გვაძლევდეს იმის საშუალებას, რომ ჩვენ შევაფასოთ ამ ადამიანს აქვს თუ არა უნარი უხემძვანელოს რეგიონში ამ ყველაზე მნიშვნელოვან დარგს, ალბათ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაზე დგას. მისია დაეკისრება მას. კი, ურთულესი მისია, იმიტომ რომ ჩვენ ერთის ხრივ თხოვთ, ესე იგი, ამ სამსახურებს სტრატეგიას, მეორეს ხრივ თხოვთ სტრატეგიის სამოქმედო გეგმის კარგაცოდნას. აქეთ არის დარგობრივი კომისიები და ამ დარგებში უნდა იყოს გათვითცნობიერებული, შექმნილია რეგიონალური სამოქმედო გეგმები და ამ რეგიონალურში უნდა იყოს, არსებობს ანალიტიკური დეპარტამენტი და მუდმივ რეჟიმში ინფორმაცია და ციფრები უნდა იცვლებოდეს, ამ საქმეშიც უნდა ძლიერი იყოს. ესე იგი, გამოდის რომ რაღაც დიმიტრი გელოვანს ვეძებთ, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ თვითონ სამინისტროში შევქმნით და ვქმნით ისეთ სისტემას, რომ სისტემა დაალაგებს ამას უყოლაფეს და ამის აღსრულება იქნება საჭირო, ასე ვთქვათ, გავამარტივებთ. კარგით, მაყურებელი ყოველთვის განვაგრძოთ საუბარი, ისე მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით პირველ რიგში. როგორ უნდა განვითარდეს სოფლის მეურნეობა, როცა საძოვრები არ გაღვაჩნია, სულ გაცხოსებულია? რეალურ საპირებს ამაზე მთავრობა როგორ შეიძლება მოაგვაროს ეს პრობლემა? შეიძლება თუ არა რამე ამ ხრილ სამომავლოდ? საძოვრებზეა საუბარი? მადლობა, დიდი საძოვრებთან დაკავშირებით, ანუ პრობლემა არ გვაქვს საძოვრებია. საძოვრები, ესეც სპეციფიკური საკითხი, გააჩნია რომელ საძოვრებზე ვსაუბრობთ, სად
არის ქვეყნები, სადაც საერთოდ არ ეწევიან მომთაბარე მეცხოველეობას და ისე ანვითარებენ მეცხოველეობას, თუ სადმე საძოვარი არსებობს და ეს საძოვარი ერთი ადამიანის ხელშია, ან რაღაც მეპატრონეს ელოდება, ან შეიძლება არის საძოვრები, რომლებიც საკმაოდ ცუდ მდგომარეობაშია. და მოითხოვს, ასე ვთქვათ, იქ ჩარევას, შველას და დახმარებას. ზოგადად თუ ვისაუბრებთ ჩვენ მეცხოველეობაზე, რა თქმა უნდა, ეს თემა მოსაგვარებელია. ჩვენ გვაქვს მეცხოველეობაში საკმაოდ, ასე ვთქვათ, საინტერესო გეგმები. ანალოგიურად საინტერესო გეგმები გვაქვს მეცხვარეობაში. კონკრეტულად ახლა რომელ საძოვარზეა საუბარი და საძოვრების თემა, კიდევ ერთხელ ვიძახ, ერთი თემა არის, რომ საძოვრები არის ცუდ მდგომარეობაში. რატომ? იმიტომ, რომ მოდით გადასახადიდან დავიწყოთ, მაშინ ახლა ქალბატონმა ისე დასვა კითხვა, რომ ალბათ სერიოზულად აწუხებს ეს თემა, თუმცა მე ვთვლი, რომ არის ძალიან ბევრი ისეთი საკითხები, რომელიც საძოვრებამდე სანამ მივალთ, იქამდე სხვა საკითხებია გადასაწყვეტი. მაგრამ საძოვრებში იყო ძალიან სერიოზული შეცდომა დაშვებული ის, რომ სამლარიანი საძოვარი გახდა 15 ლარი. ეს მოხდა 2010-11 წელს. აი, თუ გახსოვთ, ძალიან დიდი რაოდენობით გაიყიდა ცხვარი, მაშინ დეფიციტი შეიქმნა ტყობა მსოფლიოში და მაშინდელმა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ საძოვარს სასწრაფოდ ფასი უნდა მომატებოდა. ეს იყო პრინციპში შეცდომა. იყო ესეთ, მეპატრონეები იძლეოდნენ ამ საძოვარს, სამლარიან საძოვარს იძლეოდნენ 15-20-30 ლარი და მაშინვე ეს ინფორმაცია ქონდა ალბათ ხელისუფლებას და აწიეს გადასახადი. აწიეს გადასახადი, შემდეგ წელს ისეთი რაოდენობით აღარ გაიყიდა ის ცხვარი და ეს ფასი 15 ლარი ტვირთად დააწვა ფერმერებს და საძოვრის მეპატრონეებს. შეცდომა იყო საერთოდ ამ თანხის გაზრდა. ეხლა იმ ნორმაში, რა ნორმაში სიტყვაზე 100 ცხვარი უნდა ძოვდეს, შეიძლება 200 და 250 ძოვს, ეს პრობლემაც არის. რატო არ იყიდება ჩვენი ცხვარი, ეს კიდევ ცალკე პრობლემა. სამწუხაროდ ჩვენ ცხვარს არ დაუკარგავს თავისი გამორჩეული გემონური თვისებები, მაგრამ მისი გამოსავლიანობა ნაკლებია ვიდრე სხვა ჯიშების. თუმცა სომხურს თუ შევადარებთ, ხო, ჩვენი ცხვრის გამოსავლიანობა სადღაც 40-42%-ია, სომხურის არის 47-48%. ახლა როცა ვეკითხებით, თქვათ, იმ ბიზნესმენებს, ვინც ყიდულობს ამ ცხვარს, ძირითადად ირანელები აქტიურობდნენ ამ ბაზარზე, აქ იყიდეს გაჩიანში სასაკლაოც და დაიწყეს, ასე ვთქვათ, მუშაობა, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ძირითადად მაინც სომხური გაყავდათ და ნუ მათ აღნიშნეს, რომ სომხური, რაც უფრო მეტია გამოსავლიანობა, ჩვენ ბიზნესის კუთხით უყურებთ და ვთქვათ, არა გვაქვს დარდი გემონური თვისებებით, ვინ რამდენს მიიღებს. და ამან სერიოზულად დააზარალა ჩვენი მეცხვარეები, იმიტომ რომ რეალიზაცია ცხვრის სამწუხაროდ არ არის იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც მეცხვარეობა სჭირდება და ჩვენ გჭირდება. ძალიან ბევრი ისეთი ერთმანეთთან ჩახლართული თემაა, მაგრამ კარგით, მოდით, გეტყვით, რომ საძოვარს საკრებულოს გარეშე არავიზე არ ასხვისებენ. ეს დამატება არის შესული და სამომავლოდაც, ახლა იცით თქვენ, რომ ცოტა გაიწელა ეს პროცესი მიწის გასხვისების, მიწის იჯარით გაცემის და საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა, რომ აქტიური პოზიცია დავიკავოთ და არავითარ შემთხვევაში არც იჯარით, არც საძოვარი, არც სახნავი, არც სხვა მიწა არ უნდა იყოს გაცემული პირობის გარეშე. ძალიან ბევრი მიწებია გაცემული პირობის გარეშე და ძალიან ბევრი მიწა ცდება სამწუხაროდ. კარგით, აგროდაზღვევას შევეხოთ და ვისაუბროთ ამ თემაზე, თუ შეიძლება. აგროდაზღვევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტია ის, რაც ჩვენ გავაჩინეთ. ვიცით, მუდმივ რეჟიმში არის საუბარი, ვიღაცას რაღაც უფუჭდება,
ვიღაცას მოსავალი ვერ მოყავს და ეს ყველაფერი ბრალდება შემდეგ ან თესლს, ან შხამ ქიმიკატებს და უფრო ხშირად, რა თქმა უნდა, სტიქიას ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ სტიქია იყო, შეიძლება, მაგრამ არ იყო, თქვათ, იმ მასშტაბის, რომ თქვათ, ესეთ დონისე პრობლემა გამოეწვია, მაგრამ ნუ მოსახლეობა და ფერმერები მაშინვე ითხოვენ ან განთავისუფლებას, ან გარკვეულ კომპენსაციას. ესეთ რეჟიმში ყოფნა იყო წარმოუდგენელი და არის საერთოდ წარმოუდგენელი, ამიტომ ჩვენ რაღაც სექტემბრის თვიდან ავამოქმედეთ, აგვისტოს თვეში ვიმუშავეთ შაშან ძალიან ინტენსიურად, უშუალოდ მივიღებდი მონაწილეობას და ჩვენ მოვახდინეთ, ასე ვთქვათ, კოეფიციენტებით გავყავით ყველა პროდუქტი 79%-დან 93%-მდე იმ თანხისას, რაც გადასახდელი იყო დაზღვევისთვის, ფარავდით ჩვენ. ყველაზე მინიმალური შეიძლება იყო, თქვათ, იქ საზამთრო და ესეთი კულტურები, მაქსიმალური იყო ხორბალი, რომელიც, რა თქმა უნდა, გაცილებით, თქვათ, უფრო მნიშვნელოვანია. ეს პროდუქტი ამან მოლოდინს გადააჭარბა, სხვათაშორის, ჩვენ არ ველოდებოდით, თუ ესეთი ინტენსივობით მოხდებოდა, ესეთი აქტიურობა იქნებოდა. დაზღვეულია 21,000-ზე მეტი ბენეფიციარი და მთლიანობაში არის რაღაც 150 მილიონზე მეტი პროდუქციის დაზღვევა. ამჟამად უკვე მუშაობენ სპეციალისტები და უკვე ახალი პროგრამაა. შედარებით პროცენტებმა დაიწია, იმიტომ რომ უბრალოდ სახელმწიფო, ჩვენი მისია იყო პროდუქტის გაჩენა და ეხლა უკვე ბიზნესთან ერთად, იმ დამზღვევლებთან ერთად ეს პროცენტი იქნება მუდმივად, ასე ვთქვათ, ცვალებადი. ეხლა მინიმალური არის 40, მაქსიმალური არის 60, ნუ შიგნით არის, ასე ვთქვათ, გაშლილი სხვადასხვა პროდუქტები, სხვადასხვაზე სხვადასხვა მიდგომა ჩვენიც და ბიზნესის მიდგომაც ესეთია, რომ უნდა იყოს დიფერენცირებული. ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ, ვაგრძელებთ ამ პროგრამაში და ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც კი წარმატებული, რაც უნდა განვითარდეს. და შემდგომ ბანკებმაც აიტაცეს, სხვა შორის ბანკებმა ძალიან კარგად გამოიყენეს ეს მომენტი და უკვე აიძულებდნენ, იმიტომ იყო უფრო მეტი აქტიურობა, როგორც შემდეგ კვლევა მაჩვენა, ბანკები აიძულებდნენ ბენეფიციარებს, რომ წასულიყვნენ სადაზღვეო კომპანიებში, დაეზღვია და მხოლოდ შემდეგ მისულიყვნენ, თქვათ, სესხის ასაღებად. და ეს უკვე თანამედროვე მწყობრი სისტემაა და ვფიქრობ, რომ ეს თემა განვითარდება და ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია თვითონ ფერმერის ცხოვრებაც. ჯობია იყო დაზღვეული, ვიდრე ელოდებოდე. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამა რას ითვალისწინებს? შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამა ითვალისწინებს ჩვენი ფერმერებისთვის საბანკო პროცენტის დაფარვას. ქვემო ქართლი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ზონაა, სხვათაშორის გარდაბანი, ბოლნისი, მარნეული ძალიან აქტიური ზონაა, ძალიან, მე ხლი ზუსტად ციფრები არ მახსოვს, მაგრამ ძალიან დიდი თანხებია სხვებთან შედარებით. ნუ თუ ჩვენ შევადარებთ საერთო სოფლის მეურნეობის პოტენციალს ქვემო ქართლისას და დანარჩენი სხვა რეგიონებისაც, მინდა ქვემო ქართლის ყველა მოსახლე მიცოდეს, რომ შედარებაც არ შეიძლება ამ პოტენციალის, იმდენად დიდია სხვაობა, თუნდაც თქვა, ქვემო ქართლსა და შიდა ქართლს შორის. არ ვიძახი, მცხეთა-მთიანეთი, რაჭა, იმერეთი, გურია, სამეგრელო, ცალსახად ქვემო ქართლი პროდუქციის მოცულობით, პროდუქციის ნაირსახეობით არის უდაოდ ლიდერი და ეს პოტენციალი სამწუხაროდ არ არის ისე სრულად გამოყენებული, როგორც ჩვენ გვინდა. კარგით, ბატონ გოჩა, ჩვენ გაცემა დასასრულს უახლოვდება და მინდა კითხო, სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს სურსათის უნებლობის უზრუნველყოფის საკითხი. რა ღონისძიებები ტარდება ამ საკითხის გადასაჭრელად და რამდენად დადებითად აფასებთ თქვენ სააგენტოს მუშაობას? სურსათის უნებლობა, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, ეს თითოეულ ჩვენთან განსახება. ჩვენ დაკავებული ვართ თუ არა ვართ დაკავებული სოფლის მეურნეობაში. უნებელი სურსათი, ეს არის ჩვენი მომავლის საქმე, ჩვენი შვილების,
ჩვენი მომავალეთაობა უნდა ჯამთელად იკვებებოდეს. სამწუხაროდ ჩვენ გავიარეთ ურთულესი წლები 2005 წელს ამ კუთხით, მაშინ წინა ხელისუფლებამ მოიფიქრა რაღაც გაუგონარი ლიბერალური მიდგომა. ეს მე მგონი თუ გადავხედავთ ახლა საერთოდ სოფლიო ისტორიას, არც ერთ ქვეყანას არ გაუკეთებია ესეთი ნაბიჯი, ესეთი ხელაღებით აბსოლუტურად შეწყდა ინსპექტირება. საქართველოში შემოდიოდა ყველაფერი, საქართველოში შემოდიოდა ნაკლებხარისხიანი გაურკვეველი წარმოშობის. მე ვიყავი გუშინ წინ ერთ-ერთ სერიოზულ ფორუმზე და იქ მრავალი აზრი გამოითქვა. ერთ-ერთი აი მინდა უბრალოდ გავაჟღერო, რომ იყო ესეთი პროდუქტი საბავშვო კვების, თეთრმა გამოიცდა ახლა გვარიმ ქალბატონმა მთელი ისტორია მოყვა ამ პროდუქტის. ეს ერთ-ერთი ესე ვთქვათ მაგალითია თუ რას მივირთმევდით და რა მდგომარეობაში ვიყავით. ესე იგი ჩეხეთში საბავშვო კვებაში გაეპარათ იქ რაღაც სხვა კომპონენტები, ეს საკვები იყო დაბლოკილი. ამ საკვებს მაშინვე იქ ქონდა მითითება იქვე ადგილზე, რომ ეს უნდა ტექნიკურად გადამუშავებულიყო და ამას აკეთებდნენ თურმე იმ ქვეყანაში, თუმცა ვიღაცამ მოახერხა და ეს უკვე გამოუსადეგარი და საშიში პროდუქტი შემოიტანა საქართველოში და ამ პროდუქტს კარგა ხანი მიირთმევდნენ ჩვენი ბავშვები. ახლა რა ხდება აი ამ კუთხით? 2012 წლიდან, უკვე 11 წლიდან, იმიტომ რომ ეს DCFTI-ის პროგრამაში ჩვენ გვაქვს გაწერილი 2026 წლამდე არის ერთი მიმართულება, 2030 წლამდე არის ვეტერინარული მიმართულება. პროგრამა გაწერილია თანმიმდევრულად რა უნდა ვაკეთოთ. 2011 წლიდან რა თქმა უნდა განახლდა ინსპექტირება უკვე წინა ხელისუფლების რეჟიმში, იმიტომ რომ იყო კატეგორიული მოთხოვნა და არ შეიძლებოდა ამ სიტუაციის ესე დატოვება. იყო ასე თქვათ თუ არ ვცდები სულ 11 ინსპექტირება. ეხლა წინათვის მონაცემები მქონდა მე და იქ უკვე სადღაც 300 აჭარბებს. ყალიბდება სისტემა კონტროლის და გაგიკვირდებათ, მაგრამ ნუ აი ეხლა იწყებს ეს სისტემა სრულყოფილად და დალაგებულად მუშაობას. სამწუხაროდ იყო თავიდან ბოლომდე არეული და არაეფექტური ეს ყველაფერი და ბატონ გოჩა, შეტყობინების გარეშე მიდიან თქვათ სამინისტროს სააგენტოს თანამშრომლები და ამოწმებენ ყველაფერს, თუ თქვათ აუცილებლად შეტყობინება უნდა შევიდეს და შემდეგ გადიან? არა, არანაირი შეტყობინება. თუ შეტყობინება იქნება, არსებობს ცხელი ხაზი და აუცილებლად შევლენ, მათ აქვთ გეგმიური ნაწილი და გეგმა ზომიერად მიდის მუშაობა ყველა მიმართულებით, როგორც ვეტერინარული კუთხით, ისე ფიტოსანიტარული კუთხით. სურსათის უნებლობა მიიღო სერიოზული დახმარება. თუ თქვენ მობძანდებით სამინისტროში, ნახავთ რომ არის ახალი ოფისი, ახალი ტრანსპორტი, ახალი ტექნიკა, ეს ყველაფერი აი 2014 წლის ბოლოდან დაიწყო, ასე ვთქვათ, აღორძინება ამ თემის და იმედი მაქვს, რომ უკვე ძალიან კვალიფიციურად და კარგად ტარდება ყველაფერი, მაგრამ აი კადრების მოძიებაც მიდის, ესეც ეს ყველაფერი დასაკომპლექტებელია და იმედია, რომ ჩვენ შევქმნით ამ სისტემას და აღარასოდეს აღარავინ აღარ დაანგრევს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ გაცემაში მონაწილეობისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო და სერვისები, რომელსაც სახელმწიფო მოსახლეობას ერთ სივრცეში სთავაზობს, ქართულ და თუ გამარტივდა საგამოცდო ტესტები, რა პროცედურები უნდა გაიაროს მართვის მოწმობის აღების მსურველმა და რა სიახლეები დაინერგა ამ კუთხით, ავტომანქანის გამბაჟების წესები და ვადები, რატომ იცვლება სანომრე ნიშნები და შეიძლება თუ არა ახალი სანომრე ნიშნებით საზღვრის გადაკვეთა უპრობლემოდ, როგორ ხდება იარაღის გაფორმება და რა დოკუმენტაცია ამისთვის საჭირო, რამდენად ხელმისაწვდომია სიახლეები მოქალაქეებისთვის, რომელიც 2015 წლიდან დაინერგა. რამდენიმე წუთში ყველა კითხვაზე პასუხს საგამოცდო სარეგისტრაციო სამართლოს ხელმძღვანელი იმედა მაკასარაშვილი გასცემს.
სტუდია 4-ში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს საგამოცდო სარეგისტრაციო მომსახურების სამართველოს ხელმძღვანელი. გართულა თუ არა სახელმწიფო მართვის მოწმობის აღების წესი. კონკრეტულად რა ცვლილებები განხორციელდა საგამოცდო წესებში. ახალი სანომრე ნიშნები და ვალდებულებები. მანქანისა და იარაღის გაფორმების წესი. რა სიახლეებია მომსახურების სააგენტოში და რამდენად ხელმისაწვდომია სერვისი, რასაც სახელმწიფო გთავაზობს. ვიყურეთ 19 მარტს 21 საათსა და 30 წუთზე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარ შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს საგამოცდო სარეგისტრაციო მომსახურების სამართველოს ხელმძღვანელს იმედა მაკასარაშვილს. მოგესალმებით ბატონო იმედა, პირველ რიგში და დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 0341 2554 00. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში და კითხვა დაუსვათ ჩვენ სტუმარს. კარგით, ბატონო იმედა, მართვის მოწმობის თეორიული გამოცდის ჩაბარება ბარების წესით დაიწყოთ საუბარი. რეალურად არის თუ არა გართულებული ტესტები? და გაიზარდა თუ არა ტესტების რაოდენობა? საინტერესოა. ახლა მოგახსენებთ, რომ 2014 წლის 15 დეკემბრიდან მომსახურების სააგენტომ მარტის მოწმობის მისაღები თეორიული გამოცდა დაიწყო ახალი ტესტების საშუალებით და ახალი ტესტები, როგორც მოიხსენებათ, უფრო დახვეწილია, უფრო ახმადია და გასაგები არის კანდიდატებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ახალი ტესტები შეიცავს რეალურ სურათებს, რეალურ სიტუაციებს. მას შეასახული არის საქართველოს ქალაქების, ბათუმის, ქუთაისის, თბილისის ქუჩები და აგრეთვე საქართველოს ავტომაგისტრალები. და დამატებით ახალ ბილეთებში გამოჩნდა 3D ფორმატის ვიდეო ანიმაციები, რომლებიც უფრო ახმაც ხდის საკითხს, რომელიც გამოცემული ამ ბილეთში. და ამ 3D ანიმაციის გათამაშების პირობებში, ვიდეოს ჩვენების პირობებში, კანდიდატს შეუძლია უფრო რეალურად გაითავისოს ის სიტუაცია, რომელიც გამოცემულია კონკრეტულად ამა თუ იმ ბილეთში, ამა თუ იმ ტესტში. რომელ ენებზეა გამოცდის ჩაბარება, ვთქვათ, შესაძლებელი? რომ რამოდენიმე ენაზე თავაზობთ, სულ 8 ენა გვაქვს საქართველოს მოსახლეობას საგამოცდო ტესტებს. ეს არის ქართული, რუსული, ინგლისური, თურქული, აზერბაიჯანული, სომხური, ასევე აფხაზური და ოსური ენები. ანუ სტუდენტები თუ სარგებლობენ საინტერესოა სახელმწიფო ბაჟის გადახდისას? შეღავათით. მოგეხსენებათ, რომ ყველა გადასახადი იქ მომსახურების სააგენტოში არის გაწეული მომსახურებისათვის გადასახადი. ეს წარმოადგენს საფასურს და არ წარმოადგენს სახელმწიფო ბაჟს. ხოლო სტუდენტებისთვის დაწესებულია სპეციალური გადასახადი პირველად გამოცდაზე გამოცდის შემთხვევაში. სტუდენტი, ანუ ის პიროვნება, ვისაც გააჩნია სტუდენტის სტატუსი და მოპოვებული აქვს ID ბარათი, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, აღნიშნული სტუდენტი, მას შეუძლია ისარგებლოს შეღავათით სპეციალურ ფასად 15 ლარად გამოვიდეს მომსახურების სააგენტოში პირველად გამოცდაზე. და ამ თანხაში შედის როგორც გამოცდის საფასური, ასევე საკუთრივ მართვის მოწმობის დაბეჭდის საფასური, იმ შემთხვევაში თუ ეს პიროვნება წარმატებით ჩააბარებს გამოცდას პირველსავე ცდაზე, როგორც თეორიულს, შემდეგ უკვე პრაქტიკულს. ბატონო იმედა, ძალიან ბევრს საუბრობდნენ, რომ ეს ტესტები იყო გართულებული, არის უფრო სწორად, არის გართულებული. რეალურად სტატისტიკა როგორია? ანუ თქვათ, გასულ წელს უფრო მეტმა ადამიანმა ჩააბარა თუ აი ამ ახალი ტესტების, თქვათ, შემოღების შემდეგ უკვე? კი ბატონო, სტატისტიკის მიხედვით, სტატისტიკას დაუჯერებს, გართულებული ნამდვილად არ არის. გამომდინარე იქიდან, რომ იმ პირობებს, შესაძაც გამოცდაზე გამოსული და სრულიად 60% აბარებდა გამოცდას წარმატებით ძველი ბილეთების პირობებში, ეხლა უკვე ახალი გამოცდა ახალი ბილეთების პირობებში უკვე ეს პროცენტი, ეს მაჩვენებელი 65%-ამდე ასული. გამომდინარე აქედან, გართულებული არ არის ნამდვილად. შეიძლება ითქვას, რომ უფრო გამარტივებულია აქედან, რომ უფრო ახმადია და გასაგებია და უფრო გასაგებად არის გამოცემული მსურველთათვის მარტის მოწმობის მისაღები გამოცდის თეორიული ტესტები. პრაქტიკული გამოცდის შეფასების წესი როგორია?
Практикули გამოსვლის შეფასება ხდება მოიხსენებათ ელექტრონული წესით, გვაქვს სენსორული სისტემა, მოედანზე აღჭურული არის სპეციალური სადენები, რომელიც გამოყოფს სპეციალურ იმპულსებს, ხოლო მანქანაზე დამაგრებულია სენსორები და ეს სენსორები აღიქვავს ამ სპეციალურ იმპულსებს და არსებობს ბორტკომპიუტერი სპეციალური პროგრამით აღჭურული, რომელიც სენსორების საშუალებით აფიქსირებს კანდიდატის მიერ დაშვებულ შეცდომებს და სპეციალური პროგრამა ანიჭებს მინუს ქულებს. თავიდან კანდიდატს ეძლევა 100 ქულა და ყოველ დაშვებულ შეცდომაზე გააჩნია თავისი მინუს ქულა. მინუს ქულები არის მინუს 5-დან 20-ის ჩათვლით და იმ შემთხვევაში თუ კანდიდატი როგორ ვთქვათ, დააბნია ამ ცვლილებამ და ამ სენსორულმა შემოღებამ, ისე რომ არ ვიტყოდი რომ დააბნია, იმიტომ რომ მანამდე არსებული სისტემით პირველსავე შეცდომაზე კანდიდატი ითვლებოდა ჩაჭრილად, არ ქონდა მნიშვნელობა ეს შეცდომა რა სახის იყო, რა ხასიათის იყო და მნიშვნელოვანი იყო თუ არა საგზაო მოძრაობისთვის კანდიდატის მიერ დაშვებული შეცდომა. ხოლო ახალი გამოსვლის, უკვე სენსორული გამოსვლის პირობებში გათვალისწინებული არის კანდიდატის მიერ დაშვებული შეცდომის სიმძიმე და ხარისხი, თუ რა შედეგს მოიტანდა ის საგზაო მოძრაობის დროს და კანდიდატს ეძლევა ერთი დაშვებული შეცდომის შემთხვევაში კვლავ გამოასწოროს სიტუაცია და გააგრძელოს მოძრაობა. მაგრამ რამდენ ქულაზეა საუბარი, რამდენ ქულა უნდა მოძრაობა? მინუს 40 ქულის დაგროვების შემთხვევაში კანდიდატი უკვე ჩაჭრილად ითვლება, ანუ თუ მან მინუს 20 ქულიანი შეცდომა დაუშვა, ის ვეღარ ჩაებარებს წარმატებით პრაქტიკულ გამოცდას. 20 ქულიანი შეფასება კიდევ ხდება ყველაზე მძიმე ხასიათის დარღვევას. შესაძლებელია პრაქტიკული ვიდეო ჩანაწერის, ვთქვათ, ჩაბარების ვიდეო მასალის ნახვა? კი ბატონო, მთელი საგამოცდო პროცესის გადაღება ხდება 4 კამერის საშუალებით, რომელიც დამონტაჟებული არის საგამოცდო მანქანაში და კანდიდატს შეუძლია უკვე გამოცდის დასრულების შემდეგ მეორე დღისით თავისი დარეგისტრირდეს მოსახურების სააგენტოს ვებგვერდზე და იხილოს ის ვიდეო მასალა, რომელიც ასახავს მის მიერ წარუმატებლად ჩაბარებულ პრაქტიკულ გამოცდას. გაუსაჩურებიათ? კი, ყოფილი შემთხვევები ვიდეო მასალების შემდეგ რომ გაუსაჩურებიათ, იმიტომ რომ არის აღელვებული ამ დროს კანდიდატი, როდესაც ის აბარებს პრაქტიკულ გამოცდას, ვერ საზღვრავს რა შეცდომა დაუშვა და გონია რომ რაღაც შეცდომა, რაღაც ხარვეზი იყო და ამის გამო ის ჩაიჭრა, ან არაპატია კომპიუტერმა. არა, ის ხშირია. აი, დღის განმავლობაში მაგალითად ჩათვალეთ, რომ კვირის ან ორი კვირის განმავლობაში 1-2 მოთხოვნა დაფიქსირდეს. მაგრამ არის დაფიქსირება და იმის შემდეგ, რაც უკვე იხილავენ ვიდეო მასალას და ნახავენ თუ რა შეცდომა დაუშვეს, მათი პროტესტი უკვე აღარ იწვევს პროტესტს, გაწეულია და აღარ გვიწევს ხოლმე განცხადებების განხილვა ბოლომდე. კარგით, მართვის მოწმობის სხვადასხვა კატეგორიებზე ასაკი თუ არის, თქვათ, შეზღუდული? კი, 2014 წლის 1 მარტიდან მოგესალმებით ამოქმედა ქვეყანაში კანონი საგზაო მოძრაობის წესების შესახებ, რომელმაც ვადიანად შემოიღო საქართველოში მართვის მოწმობები და განსაზღვრა მართვის მოწმობების კონკრეტული კატეგორიებისთვის კონკრეტული ზღვრული ასაკი, ანუ ქვედა ზღვარი, როდესაც შეიძლება დაიშვას პიროვნება მართვის მოწმობების მისაღებ თეორიულ და პრაქტიკულ გამოცდებზე. ყველაზე ადრეული ასაკი არის 16 წელი, როდესაც შესაძლებელი არის კანდიდატის გამოცდაზე დაშვება და იგი შესაძლებელია დაიშვას მხოლოდ B1 კატეგორიის თეორიულ და პრაქტიკულ გამოცდაზე. B1 კატეგორია მოიცავს კვადროციკლებისა და ტრიციკლების მართვის უფლების მოპოვებას, ხოლო მსუბუქი სატრანსპორტო საშუალების მოპოვების შესაძლებლობა კანდიდატს აქვს 17 წლის ასაკიდან, ასევე 17 წლის ასაკიდან შესაძლებელი არის მოიპოვოს T და S კატეგორიები კანდიდატმა.
ხოლო უფრო დიდი კატეგორიები, უფრო რთული კატეგორიები, როგორც არის სატვირთო სატრანსპორტო საშუალების მართცოქმედება, იგი შეიძლება კანდიდატმა მოიპოვოს 21 წლის ასაკიდან და მას აუცილებლად უნდა გააჩნდეს B კატეგორიის მართვის მოწვევა მინიმუმ 1 წელი. ესევე კანდიდატს შეუძლია D კატეგორიის მართცოქმედება მოიპოვოს 24 წლის ასაკიდან, რაც გულისხმობს სამგზავრო სატრანსპორტო საშუალების მართცოქმედების მოპოვებას. Да, акац кандидатс უნდა გააჩნდეს B კატეგორია უკვე 1 წელი. ყოველწლიურად საინტერესოა იზრდება მართვის მოწმობის აღების მსურველთა რიცხვი. რაოდენობა ბოლო 3-2 წლის სტატისტიკა გავიარეთ და დაახლოებით 3-4000 მსურველით იყო მომატებული გამოსვლაზე გამოსვლათა რაოდენობა და უნდა აღვნიშნო, რომ უმეტესობა მანდილოსნების ხარჯზე მოიმატა მსურველების რაოდენობამ, უფრო აქტიურობენ ქალბატონები მათვისაც სულს მართვაწობის მიღების მისაღებ გამოცდებზე გამოსვლა და ამ ბოლო პერიოდში შეინიშნება განსაკუთრებით ქალბატონთა სიმრავლე. აი ეს ავტომატიკის დაამატეთ ხომ თქვენ ავტომატურ გადაცემათა კოლოფიანს მექანიკოს ახალ მანდილოსები ალბათ უფრო მეტად აი ამ თქვენ წარმოვიდგინეთ რომ მანდილოსნები უფრო არაქტიურობენ ამ კუთხით რატომღაც მათ უფრო ურჩევნიათ მექანიკურ გადაცემათა კოლოფიანს სატრანსპორტო საშუალებაზე მოიპოვონ მართვის უფლება. მაგრამ არიან ძალიან ბევრი სურველი არის მათვისაც უნდა მოიპოვოს და გამოცდა ჩააბაროს პრაქტიკული გამოცდა ავტომატურ გადაცემათა კოლოფიან სატრანსპორტო საშუალებაზე. ეს ცვლილება შეტანილი და განხორციელებული იქნა 2014 წლის 1 იანვრიდან და მას შემდეგ უკვე საკმაოდ ბევრი სურველი უნდა გაიარა პრაქტიკული გამოცდა ავტომატურ გადაცემათა კოლოფიან სატრანსპორტო საშუალებაზე. აქ გადასახადი დამატებით გადაიხდება მოგხსენებათ 40 ლარი ჯდება ერთი გამოცდის პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება და ალბათ სხვაობა სამანაც განაპირობა რომ ჯერჯერობით არც თუ ისე დიდი მსურველია ავტომატურ გადასემათა კოლოფიან სატრანსპორტო საშუალებაზე უფრო ჭარბობენ ის ხალხი ვისაც სულს გამოცდა ჩააბაროს მექანიკურ გადასემათა კოლოფიან სატრანსპორტო. კარგი, რა ვადით გაიცემა მართვის მოწმობა? მარტის მოწმობის ვადები ყველა კატეგორიისთვის განსაზღვრულია კანონმდებლობით და ყველაზე გრძელვადიანი გაიცემა 15 წლის ვადით და ეს ეხება B და A კატეგორიის მქონე მართვის უფლების მქონე პირების მართვის მოწმობებს, ანუ მათვისაც გააჩნიათ მართვის მოწმობაში B კატეგორია და A კატეგორია, რაც გულისხმობს როგორც მსუბუქ სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლებას, ასევე მას აგრეთვე მოტოციკლეტების მართვის უფლებას. მათი მართვის უფლების ვადა განსაზღვრული არის 15 წლის ვადით და ხოლო მათთვის ვისაც აქვს C და D კატეგორია, მათი მართვის მოწმობის ვადა განსაზღვრული არის 5 წელი. ხოლო ვადის ამოწურის შემთხვევაში პიროვნება ვალდებული არის წარმოადგინოს ძველი მარტის მოწმობა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, აგრეთვე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა სამედიცინო დაწესებულებიდან, მას არ მოუწევს დამატებით გამოცდის ჩაბარება, უბრალოდ შეცვლის მარტის მოწმობას. არც პრაქტიკული და არც თეორიული. არც ერთი გამოცდის ჩაბარება, მოუწევს მხოლოდ და მხოლოდ შეცვალოს მისი მარტის მოწმობა და ახალი მარტის მოწმობა გაიცემა უკვე ახალი ვადებით შესაბამისად 15 ან 5 წელი. თუ რა თქმა უნდა სხვა რამეს არ ადგენს მასზე გაცემული ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. კარგი, მაყურებელი გვიკავშირდება კითხვა აქ როგორც მოწყობინებენ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. მაინტერესებს მარტის მოწმობის შემთხვევაში მარტის მოწმობა აქვს C კატეგორიით. დიახ. და არ აქვს პატარა სუბუქი მანქანის აი B კატეგორია არ გააჩნია მარტის უფლებაში, კი ბატონო. ამ შემთხვევაში დიახ. როგორ უნდა მოიქცეს რომელ რა გამოცდას აბარებს და პროცედურები. კი ბატონო, მოგახსენებთ გასაგებია კითხვა. იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ მარტის მოწმობაში გააჩნიათ მხოლოდ C კატეგორია, ანუ
სატვირთო სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლება. თქვენ უნდა ჩააბაროთ მხოლოდ პრაქტიკული გამოცდა იმისათვის, რომ მოიპოვოთ B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლება. წარმოსადგენია თეორიის გამოცდა ის ჩაბარება არ უწევს. Თუ რა თქმა უნდა, მან ეს მართვის უფლება მოიპოვა 2014 წლის 15 დეკემბრამდე. Და წარმოსადგენი დოკუმენტებია მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და ჯანმრთელობის გამარჯვების შესახებ ცნობა, ასევე მასზე გაცემული ძველი მართვის მოწმობა. ბატონო იმედა, ვადა გასული მართვის მოწმობის შეცვლის პროცედურები როგორია? ვადაგასული მართლმსაწვების შეცვლის პროცესი და პროცედურები იგივეა, რაც ჩვეულებრივი მართლმსაწვების შეცვლის პროცედურები. საკმარისია მიმართოთ მოსახურების სააგენტოს ნებისმიერ სტრუქტურულ ერთეულს. Და რა ვადებში დაუმზადდებათ მას, თუ ხო ეს ახალი მოწმობები? ნებისმიერ სტრუქტურულ ერთეულს უნდა მიბრძანდეთ საგამოცდო განყოფილებაში და წარადგინოთ თქვენზე გაცემული მართვის მოწმობა, ჯანმრთელობის გამარჯვების შესახებ ცნობა, ფორმა 100 და აგრეთვე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. გადაიხდით მართლმსაწვების პლასტიკატის დამზადების საფასურს 15 ლარს და თქვენზე გაიცემა ახალი მართლმსაწვა. მართლმსაწვის შეცვლის პროცედურები სულ დაახლოებით 3-დან 5 წუთამდე მოიცავს დროს და უკვე 5 წუთის განმავლობაში თქვენზე გაიცემა და დამზადება ახალი მართლმსაწვა. აი, საზღვარგარეთ აღებული მართვის მოწმობის გამოცვლა როგორ ხდება? ანუ აქაც გამოცდის ვთქვათ ჩაბარება უწევს მოქალაქეს? დიახ, მოგახსენებთ, უცხო ქვეყანაში საქართველოს მოქალაქეებზე გაცემული მართვის მოწმობის შეცვლის პროცედურები განსაზღვრული არის შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანების შესაბამისად და წარმოსადგენი არის დოკუმენტები, რომელიც მოიცავს თვითონ საკუთრივ მართვის მოწმობას, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ძალაში და მოქმედი უნდა იყოს, აგრეთვე მართვის მოწმობის გამცემი ორგანოდან ინფორმაციას ცნობის სახით, თუ ვის სახელზე არის ეს მართვის მოწმობა გაცემული, რა კატეგორიებით გაიცა და ამ კატეგორიების მიხედვით რა სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლებას ანიჭებს მართვის მოწმობა, აგრეთვე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მართვის მოწმობა არ არის აკრძალული იმ ქვეყანაში, სადაც იგი გაიცა, გაკრძალული ან უფლება შეჩერებული იმ ქვეყანაში, სადაც იგი გაიცა და რა ვადით არის გაცემული. ამ ინფორმაციის წარმოდგენის შემთხვევაში და აგრეთვე მართვის მოწმობის წარმოდგენის შემთხვევაში პიროვნებაზე უკვე შეცვლის წესით გაიცემა ახალი ეროვნული ნიმუშის მართვის მოწმობა, რომელსაც ექნება უკვე საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული მოქმედების ვადები და აგრეთვე აუცილებლად აღინიშნება ქართულ მართვის მოწმობაში იმ ქვეყნის კოდი, რომელი ქვეყნის მიერ გაცემული მართვის მოწმობის შეცვლა განხორციელდა. კარგით, კიდევ ერთი მაყურებელი გვიკავშირდება საღამოშოდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვა შეკითხვა. Алло. Алло. გესმით. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს, მე მაქვს B კატეგორია. დიახ. და მინდოდა E კატეგორიაზე გასვლა და სავალდებულოა თუ არა თეორიის ჩაბარება. ანუ თქვენ გსურთ აიღოთ B, E და C კატეგორიები, ანუ E კატეგორია მოგეხსენებათ 2012 წლის 1 აგვისტოდან დამოუკიდებელ კატეგორიად აღარ არსებობს და ის ქვე კატეგორიების სახით გადანაწილდა სხვა ძირითად კატეგორიებზე. Да, в შემთხვევაში თუ თქვენ გსურთ მოიპოვოთ B, E და C კატეგორია, თქვენ მოგიწევთ გაიაროთ ავტოსკოლის შესაბამისი კურსები, წარმოადგინოთ მოსახურების სააგენტოში კურსების დამადასტურებელი გავლის დოკუმენტი, აგრეთვე საფასურის ქვითარი და თქვენ მოგიწევთ ხოლმე პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება, ვინაიდან E კატეგორია, ანუ C და B კატეგორიის მოპოვება ამ შემთხვევაში არ გულისხმობს თეორიული გამოცდის ჩაბარებას. კარგით, მანქანის გადაფორმებაზე გადავიდეთ. რა პროცედურებია გასავლელი მანქანის გადასაფორმებლად და რამდენად ძვირია ეს მომსახურება? იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ საქართველოში იძენთ უკვე საქართველოში რეგისტრირებულ სატრანსპორტო საშუალებას, ამისათვის საჭირო არის წარმოადგინოთ მოსახურების სააგენტოში თქვენს მიერ შეძენილი მექანიკური სატრანსპორტო საშუალება, თქვენი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მექანიკურ სატრანსპორტო საავტო საშუალება გაივლის დათვალიერებას,
ანუ შემოწდება მისი საიდენტიფიკაციო მონაცემები და შედარდება გაცემულ სატრანსპორტო სარეგისტრაციო მოწყობასთან. გადაიხდით საფასურის ქვითარს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ არ გსურთ აიღოთ განსაკუთრებული ნომერი, ფასიანი ნომერი და გსურთ ჩვეულებრივი სერიული ნომრის აღება, ამ შემთხვევაში გადაფორმების საფასური შეადგენს 60 ლარს, რაც მოიცავს 35 ლარად სარეგისტრაციო მოწყობის გაცემას, ხოლო 35 ლარად სახელმწიფო სანომრე ნიშნის გაცემას. Процедура საკმაოდ მარტივია, დაახლოებით 2-3 წუთს მოიცავს და გამსვისებელი და შემძენი პიროვნება ერთდროულად წარდგება მომსახურების სააგენტოში. Არ არის აუცილებელი, რომ ორივენი აუცილებლად ერთ განყოფილებაში იყვნენ წარმოდგენილი. შესაძლებელია დისტანციურად განხორციელდეს გადაფორმება. მთავარია ორივენი იმყოფებოდნენ მომსახურების სააგენტოს სტრუქტურულ ერთეულებში, მაგრამ შესაძლებელია სხვადასხვა ადგილას. Მაგალითად, აი ბათუმში ყოფი მანქანის მესაკუთრეს შეუძლია ბათუმში გადააფორმოს მანქანა. ანუ გამარტივდა ეს პროცედურა? გამარტივებული ეს პროცედურები უკვე დიდი ხანია და ამ რეჟიმს ვიყენებთ დიდი ხანია მოსახურებას. კარგი, კიდევ ერთი მაყურებელი გვიკავშირდება საღამოშოდებისა. ჩათული ვარ? ხო. მოგესალმებით, დიახ. მაქვს B კატეგორიის პრავა. დიახ. 2000 წელში აღებული. დიახ. ალო. დიახ, გისმენთ, გისმენთ. დიახ, გისმენთ. გისმენთ. გისმენთ, ბატონო, დასეთ კითხვა. მე კატეგორიის პრავა მაქვს. დიახ. ლიუბიტელი დაიწყიან. 2000 წელს მაქვს აღებული. დიახ. ტრანსპორტი უკვე ოჯახში და სარგებლო ტრანსპორტით. დიახ. მეცდესი უკვე. როდენდი მაქვს უფლება ამ პრავით სიარულის? კი ბატონო, გაგიმარტავთ, თქვენზე გაცემული მარცხნოცობა თუ გაცემულია 2000 წელს, ამ შემთხვევაში თქვენი მარცხნოცობის მოქმედების ვადად განსაზღვრული არის 2018 წლის 1 იანვარი, ანუ 2018 წლის 1 იანვარს მარცხნოცობა იქნება ვადაგასული, ამოწურული იქნება მისი მოქმედების ვადა. თქვენ უბრალოდ ამ ხნის განმავლობაში უნდა წარმოადგინოთ თქვენი მარცხნოცობა, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა და მიეკითხოთ მომსახურების სააგენტოს თქვენთვის ასრულ ნებისმიერ განყოფილებას, სადაც მოხდება უკვე შეცვლა და გაიცემა ახალი მარცხნოცობა და გაუძლდება ვადა თქვენს მარცხნოცობაში. ანუ კიდევ 2 წელი შეუძლია? კი, 2 წელი შეუძლია ისარგებლოს ამ მარცხნოცობაში. კარგით, გამბეჟებასთან და დაკავშირებულ საჭიროებებზეც ვისაუბროთ. აქ როგორ არის უკვე ვადები? დიახ, რა შეიძლება საქართველოსში იმპორტისთვის განკუთვნილ მექანიკური სატრანსპორტო საშუალების იმპორტის პროცედურებს მოგახსენებთ, რომ თუ საქართველოს მოქალაქეს შემოყავს საქვეყანაში იმპორტისთვის განკუთვნილი სატრანსპორტო საშუალება, იგი ვალდებული არის 45 დღის ვადაში საზღვის გადაკვეთიდან, ანუ საქართველოში საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლიდან 45 დღის ვადაში წარმოადგინოს სატრანსპორტო საშუალება და მოახდინოს მისი გამბაჟება, იმპორტის რეჟიმში მოქცევა. ამისათვის იგი აუცილებლად უნდა გამოცხადდეს მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ სტრუქტურულ ერთეულში, მოახდინოს სატრანსპორტო საშუალების საექსპერტო შემოწმება და ამის შემდეგ უკვე დაიწყოს იმპორტისთვის განკუთვნილი პროცედურები. უნდა მომსახურების სააგენტოში რამდენს შეადგენს? 45 ლარი არის. არ 45 დღე ეს ვადა არის, ოდესაც წარდგენილი უნდა იქნეს სატრანსპორტო საშუალება იმპორტისთვის. ხოლო რაც შეეხება თვითონ გადასახადებს, თუ რა თანხებში მოხდება სატრანსპორტო საშუალების გაიმპორტება, ანუ განბაჟება, ეს განსაზღვრული არის საბაჟო და საგადასახადო კოდექსებით და მსუბუქ სატრანსპორტო საშუალებაზე მოგახსენებათ, რომ არსებობს აქციზით დაბეგვრის წესი, რაც გულისხმობს მანქანის სატრანსპორტო საშუალების წლოვანებისა და კუბადურის ძრავის კუბადურის მიხედვით გამოთვლას, აქციზის გამოთვლას და ამ გამფორმულის მიხედვით უკვე დაანგარიშებას გასაიმპორტებელი თანხისა, ხოლო სხვა შემთხვევაში, როდესაც სატრანსპორტო საშუალება არ განეკუთვნება 97.03 კატეგორიის ნომენკლატურის კატეგორიას და არის სატვირთო ან სამგზავრო ან სხვა ტიპის სპეცტექნიკა, მისი განბაჟება, გაიმპორტება ხდება
გამომდინარე მისი საბაზრო ღირებულებიდან და გულისხმობს საბაზრო ღირებულების 18%. ესიც ამის დაანგარიშებაც და გამოთვლაც ხდება უკვე შესაბამისი საექსპორტო დასკვნის საფუძველზე, ხოლო პროცედურებისთვის აუცილებელია სატრანსპორტო საშუალების წარდგენა ექსპერტთან, ასევე შესაძლებელია არ გამოაცხადოთ სატრანსპორტო საშუალება ადგილზე და თქვენთვის ასრულ ადგილზე, დაინტერესებულ ადგილზე მიიყვანოთ მომსახურების სააგენტოს შესაბამისი თანამშრომელი ექსპერტი, რომელიც მოხდეს სატრანსპორტო საშუალების როგორც დათვალიერებას, ისე საექსპორტო შემოწმებას. კარგით, კიდევ ერთი მაყურებელი გვიკავშირდება კონკრეტული კითხვით. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. დიდი ბოდიში ცოტა მოგვიანებით ჩავთე და მე მაქვს ბრავა შეცვლილი 2006 წელს. მაქვს B, C, D კატეგორია. რა დრომდე შემიძლია, როგორ პრავაზე მითითებული არ არის დრო? 2006 წლის რა პერიოდში თუ არ არის? რომელი? 1007. 1007, კი ბატონო. თქვენი მარცხნაწობის მოქმედების ვადათ განსხვავებული არის C და D კატეგორიებისთვის 5 წელი და იგი მოქმედი არის 2019 წლამდე, ხოლო რაც შეეხება B კატეგორიისთვის განსხვავებული არის 15 წელი და მოქმედი არის 2029 წლამდე, უპირველესად 2028 წლის 1 სექტემბრამდე. კარგით. ბატონო იმედა, საერთაშორისო მართვის მოწმობის აღების საშუალება თუ გვაქვს? კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის თქვენზე, მას შემდეგ რაც თქვენ აიღებთ ეროვნული ნიმუშის მართვის მოწმობას, გაიცეს თქვენი ინტერესის და შესაბამისად საერთაშორისო ნიმუშის მართვის მოწმობა, რომელიც ყველა ქვეყანაში ვისარგებლობთ, რომელიც საერთაშორისო მართვის მოწმობის გაცემის წესი განსაზღვრული არის როგორც ქართული კანონით, ისე კონვენციით და ამ კონვენციის ხელშემკრული სახელმწიფოების ტერიტორიაზე მოქმედი არის ის ნიმუში, რაც დადგენილი არის საერთაშორისო მართვის მოწმობის ნიმუშად. ანუ თუ თქვენ აიღებთ მომსახურების სააგენტოში საერთაშორისო მართვის მოწმობას, იგი მოქმედი იქნება აუცილებლად და არა ცალკე ეროვნული ნიმუშის მართვის მოწმობასთან ერთად იმ ქვეყნის ტერიტორიაზე, რომელიც ხელშემკრული არის ვენის კონვენციის. კარგი, ახალ სანომრე ნიშნებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რომდენია შესაძლებელი აი ძველი სანომრე ნიშნებით გადაადგილება? ძველი სანომრე ნიშნების მოქმედების ვადად განსაზღვრული არის 2020 წელი, ანუ 2020 წლამდე ნებისმიერ სურვილს შეუძლია იმოძრაოს ძველი ნიმუშის სანომრე ნიშნებით, ხოლო 2020 წლიდან სავალდებულო იქნება ყველასათვის ახალი ნიმუშის სანომრე ნიშნების აღება. ხოლო დღესდღეობით უკვე ჩვენს მიერ აღარ გაიცემა ახალი ძველი ნიმუშის ნომრები და გაიცემა მხოლოდ ახალი ნომრები, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც პიროვნებაზე უკვე გაცემული არის ძველი ნომერი, როგორც ფასიანი, ესევე უფასო ნომრები, იმ შემთხვევაში, როდესაც პიროვნებას ეგრეთ წოდებული უფასო ნომერი, ანუ სერიული ნომრის დატოვება უნდა, რომელიც უკვე მასზე იყო გაცემული, მხოლოდ იმავე დღესვე შეუძლია დაიბრუნოს უკან, ხოლო ფასიანი ნომრების შემთხვევაში, რომელიც მასზე იყო გაცემული, ძველი ნომრებზე მოგსაუბარი, პიროვნებას ენახება 6 თვის განმავლობაში მომსახურების სააგენტოში სატრანსპორტო საშუალების გადაფორმების ან სარეგისტრაციო ცვლილების განხორციელების შემთხვევაში და ამ 6 თვის ვადაში თუ მოაკითხავს და ექნება სურვილი დაიბრუნოს ისევ ის ძველი ნომრები 2020 წლამდე, ისევ გაიცემა ძველი ნომრები. ხოლო ყველა სხვა დანარჩენ შემთხვევაში სავალდებულო ახალი ნომრების აღება. კარგით, ჩვენ საუბარ დასასრულს უახლოვდებით, თუმცა იარაღის გადაფორმების საკითხსაც რომ შევეხოთ, რა შემთხვევაშია შესაძლებელი იარაღის გაფორმება და საინტერესო რა დოკუმენტაცია საჭირო ამისთვის? იარაღის გაფორმებისათვის აუცილებელი არის პიროვნებამ წარმოადგინოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, აუცილებლად უნდა წარმოადგინოს იარაღის საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი ან შეძენის დოკუმენტი. საკუთრივ თვითონ იარაღი თუ რა თქმა უნდა არყიდულობს ახალს მაღაზიიდან და აგრეთვე ჯანმრთელობის გამარჯვების შესახებ ცნობა.
და პიროვნებაზე უკვე გაიცემა დაახლოებით 1 დღის 1-3 დღის განმავლობაში შესაბამისი ნებართვა შესაბამისად იმ იარაღისა რა იარაღს წარმოადგენს და აგრეთვე მის მიერ წარმოადგენილ დოკუმენტებისა მოგხსენებათ არსებობს სპეციალური წესი იმ პირებისათვის რომლებიც იკავებდნენ უმაღლეს სპეციალურ წოდების მქონე თანამდებობებს და იყვნენ სპეციალურ კატეგორიის პირები, მათზე გაიცემა როგორც შენახვის ისე ტარების უფლებით იარაღი, აგრეთვე სანადირო როგორც ხახნულიანი, ისე კლულიანი იარაღი, ეს რეგისტრაცია ხდება როგორც ტარების ისე შენახვის პირობებით და აგრეთვე მოგესწრებათ რომ 2019 წლის წელს ჩვენ განხორციელებით ცვლილება და თუ ადრე იარაღის რეგისტრაციისთვის საჭირო და სავალდებულო იყო 8-64 დღიანი პერიოდი და მხოლოდ ამ პირობებში შეიძლებოდა გაცემულიყო ნებართვა ეხლა შესაძლებელია 1 თვის ვადაში მომზადდეს შემოწმოს ყველა დოკუმენტაცია და მომზადდეს იარაღის გაცემის ნებართვის სათვის საჭირო ყველა დოკუმენტი და დამზადდეს თვითონ იარაღის ნებართვის მოწმობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. სტუდია 4 დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობები. დიდი მადლობა. ყურადღებისთვის მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის.